საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დღეიდან მიმოქცევაში 20 და 50 ლარის ნომინალის ახალი ბანკნოტები გამოუშვა. ამასთან მიმოქცევაში რჩება წინა ემისრების купюрებიც 100 ლარის ნომინალის ბანკნოტები, რომლის დიზაინიც უკვე შემუშავებულია, მოგვიანებით გამოვა მიმოქცევაში. 20 წლის ისტორიის განმავლობაში ეს ბანკნოტების დიზაინის პირველი მნიშვნელოვანი განახლებაა. ლარის განახლებული დიზაინის პრეზენტაცია 2015 წლის ნოემბერში გაიმართა. ლარის განახლებულ ბანკნოტებზე შენარჩუნებულია კარგად ნაცნობი ლარის ბანკნოტების თავდაპირველი თემატიკა. ამავდროულად ბანკნოტებზე წარმოდგენილი ისტორიები გამრავალფეროვნებულია ცალკეული ახალი ელემენტებით. განახლებული დიზაინი კიდევ უფრო მეტი სიზუსტით და თანამედროვე იერსახით წარმოაჩენს საქართველოს მნიშვნელოვან კულტურულ ისტორიულ მემკვიდრეობას. ლარის განახლებულ ბანკნოტებს ახასიათებს მკვეთრად გამორჩეული ფერების სპექტრი, რომელიც ჰარმონიულად არის შეხამებული ძირითადი სიუჟეტების დომინანტურ და კონტრასტულ ფერებთან. შუქზე გახედვისას ბანკნოტზე ამოიცნობა წყლის ნიშანი პორტრეტის ნომინალის აღმნიშვნელი ციფრის და ლარის სიმბოლო.